დავბრუნდით სახლში და დღეს არის რაღაცა, არ ვიცი რა დღესასწაულია ამერიკაში საერთოდ ხან ქრისტიანული, მუსულმანური, აი ესეთი, ასეთი ათასნაირი დღესასწაულია, ვერ დაეწევი. დღეს არის რაღაცა დღესასწაული, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა დღესასწაული და სკოლები არ არის. ამიტომ ავიჯოჯეთ და წავედით მუზეუმში ერთად. ჩემ Mom, I just saw somebody with four dogs. What? I saw somebody with 6 or 5 dogs. Yeah, they're dog walkers. მოკლედ, წავალთ ერთ-ერთ ჩემ საყვარელ. Oh, wow. ნახეთ რამდენი ძაღლი დაინახა ობიმ და ვის ყავს ამდენი ძაღლიო. მაგრამ ასეირნებენ ესე ძაღლებს. აი ნახეთ, ამისი კი არ არის, მაგრამ ესე ასეირნებენ. ეტყობა ძაღლების სეირნობის დროა. მოკლედ, ერთ-ერთი ჩემი აზრით საუკეთესო მუზეუმი არის Natural History, სადაც ძალიან ბევრი ცხოველია და ძალიან კარგია ბავშვებისთვის. ამიტომ მივდივართ დღეს I forgot money. Do we need it? Yeah, I need a it's fine, we'll figure something out. We can use a card, right? Yeah, I can use a In your card. wallet. Yeah. მოკლედ მივდივართ მუზეუმში. ცოტა ხანი რო გავართო ესენი, თორე სახლში შევიშალე, ეს მინდა, ის მინდა, იქ შეხედე, აქ შემოვხედე, აქ გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ, აღარ მინდა. ნუ მუზეუმი ყველაზე კარგი ვარიანტია, მით უმეტეს რომ მოღრუბლულია და პარკში ვერ მივდივართ. Mom. Yeah? I tried the astronaut ice cream once. აა, ხო და უნდა ვნახოთ, უნდა ვცადოთ ასტრონავტების ნაყინი. Mom. გადმოვკვეთეთ პარკი და ვართ დასავლეთ მხარეს. ჩვენ ვცხოვრობთ აღმოსავლეთ მხარეს, ანუ east side-ზე და ახლა ვართ west side-ზე, ანუ დასავლეთ მხარეს. მხარეები განისაზღვრება პარკით. და ნუ ისე რუკითაც, რა თქმა უნდა. ეხლა ნელ-ნელა მივსეირნობთ იმისკენ, მუზეუმისკენ. ისეთი დაღლილი ვარ, რაღაცა ეს Disney ბოლო Are you still tired from Disney World? I am tired. I was not tired, Mom. No? No. I was When did I tired. say I was tired? I was tired. When did I say I was tired, Mom? No, I don't know. I was tired. მე ვარ ძალიან დაღლილი. და გავიდა უკვე რამდენი დღე და მაინც დაღლილი ვარ, რაღაცნაირად გადამყვა ეს დაღლილობა. ნახეთ როგორ ლამაზი სახლებია აქეთაც. აი ეს რაღაც მომენტში ეკუთვნოდა მთლიანად ერთ ადამიანს ციხეები. სხვათა შორის ამ შენობებს, ანუ როდესაც ბინა კი არ არის, არამედ სახლია ესეთი ქალაქში, მაგას ეძახიან brownstones და აი ამ ყავისფერი ქვის ამბავია. აქეთ არის ცოტა წინ არის ლენონი, სადაც მოკლეს და მისი სახლი, სადაც იოკო ონოს ეხლაც აქვს ბინა და უყურებს ცენტრალურ პარკს. ცოტა მოშორებით არის იმ მუზეუმიდან, სადაც მივდივართ, აი რამდენიმე ქუჩის დაშორებით. ამას ენერგია არ უმთავრდება. მე უკვე ვეღარ ვაზრუნებ და ამას ენერგია კვლავ აქვს. Look, look. If I was a lion, I could do this. I could jump and get it. Good thing you're not a lion. Why? ნახეთ რა ლამაზი ვარდებია, ასე შუაგულ. That's not nice, Oliver. That's very not nice. It's alive. It's a nice roses right there. შეხედეთ რა ლამაზია ესე ყვავილები ყველგან ქალაქში და ველური ბავშვები. კაი. Let's go, Oliver. ძალიან მომწონს როგორც არის ხოლმე ესე სუფერად ფერადად და ლამაზად მოწყობილი ქუჩები. სხვანაირი განწყობაა მერე ეგრევე. მოვედით თითქმის. ორ ნაბიჯში ვიყავით. Yeah. სხვათა შორის იშვიათი ამბავი არის, იშვიათი კი არა და წარმოუდგენელია. ამერიკაში ქუჩაში ნახოთ ან ძაღლი, ან კატა, ან ვინმე მსგავსი შინაური ცხოველი. ანუ გამორიცხულია, რომ უპატრონოდ იყოს შინაური ცხოველი. ამის წინავე დავინახეთ კატა და ეს ჩავიარე რა, კატა და კატა, დიდი ამბავი და ისეთი ამბავი იყო ატეხილი პოლიციაში დარეკეს, რომ კატა არის ქუჩაში. კატა, ესე იგი ვიღაცამ დაკარგა ეს კატა, იმიტომ რომ ეს უპატრონოდ უსახლკარო კატები და ძაღლები არ არსებობენ. მოვედით მუზეუმში და მე მგონი უნდა ცოტა სხვაგან გადავიდეთ, რაღაცა მშენებლობაა და. სხვანაირად შევიდეთ ამ მუზეუმში. მე დამავიწყდა პირადობაც, დამავიწყდა ბარათიც, დამავიწყდა ყველაფერი, ასე რომ ესე იმედად ვარ, რომ შევალ. ნახოთ. I forgot card, I forgot ID, I forgot money, I forgot everything. Really? Yeah. Wait, you said you bring your wallet. No, I didn't. You said. I said, well, I forgot. How are we going to... შემოვედით. Where's the scale? Scale is over there. ელვის უნდა რომ აიწონოს. ნახოს რამდენს იწონის დედამიწაზე და რამდენს იწონის, I'll show you, რამდენს იწონის სხვა პლანეტებზე. ძალიან ინტერაქტიული და ძალიან კარგი რაღაცეებია ამ მუზეუმში. ანუ შეგიძლია ნახვა ასტეროიდები, შეგიძლია ნახვა იმ მთვარეზე როგორი შეგრძნებაა, დედამიწაზე როგორი შეგრძნებაა, როგორია გრავიტაცია, 1000 რაღაცა არის. რაღაცებს დაგათვალიერებინებთ, ახლა ყველაფერს არა, მაგრამ walk that way, I'll show you. და ძალიან სახალისოა. Let's see. It's somewhere here. You said you saw Look at this meteor. Oliver, this is a real one. Okay. Wait, it's real? Yes. It's not real. It is real. I promise you it is. It's stone, it's cold. That's how it's supposed to be. It's metal, actually, not stone. And that's how the meteors are. They're not supposed to be metal. They are. It's cooled down. So everything in this world is supposed to be metal? No. So the earth is metal? No. What is this? Your way on... Mom, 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 What? Mom. This is not real. I see it. Here. This is how they got it. They delivered it. Mom, come, come. It's not real. Yeah. Did you see those white things? Yeah. This is paint. No, it's This just, is no, it's just rubbed off by people touching it. There is rust as well. All right, let's see how much you weigh on the Halley's Comet. Where is this? Right here. Stand on it. But I'm done. Oh, you don't weigh anything there. You try. მე ვიწონი ძალიან ცოტას. Okay, so you're pretty much weightless. Let's see. Yeah. I weigh nothing. Let's go see. What about that one? This? Right there. Right there, right there. This? Yeah, your weight on Mars. It doesn't work. It doesn't work. No? Let me see. You see, it doesn't work. No, it doesn't work. Let's find Moon sit on and this? Earth. Yeah. მოდით აბა ვნახოთ რამდენს ვიწონი მთვარეზე. ეხა კი ვარ აკიდებული ყველაფრით, მაგრამ მაინც. Wait, Mom. Mom. Yeah. What's that? There's fish. No, this is a... Oh my God, there is a fish. It shouldn't be though. Not fish. They're like shrimp. It is a shrimp. Shouldn't be. It's probably like bacteria, yeah. But they're in dirty water. They shouldn't be in dirty water. Wait, I want to weigh myself on the... Oliver, what's this? Wait, try this. Neutron star. Yeah, see how much... Ooh, you are heavy on the neutron star. Trillion pounds. I have more. Oh my God, I am even heavier. Mom? I see. On a sun. Let's see how much you weigh on a sun. You go first. Somebody weighs that much. You're 77. Yeah. 1,077. Yeah. Wait, What about this? Giant star. Yes. Mom, you can't believe it. Check this one out. It's cool. Mom, you don't Look at see this. it. Wait. Wait, can I try mine? Wait a second. Wow. Can I see that? Wait, I didn't see that one. I see this one. What is this? It's a sun. Whoa, no, this is the sun, Mom. Mom, this is the sun. Really? Yeah. Whoa. That's the sun. That's fire. Where's the moon? I'm gonna go find the man, okay? Okay. Wait, I think this was the sun too. That's not a sun. I found the Earth. You did? This is the Earth. That's Earth? Look, check. Check it. Look, check. Green. Oh, it is. Green, green. Okay. There's no moon. It's cool. Oh, wait. We're waiting on the red giant star. Okay, go. You go on. ოვი ხატავს აქ. რასაც ხედავს, რაც მოსწონს, იმებს დახატავს ხოლმე, რომ შეინახოს და სამახსოვროდ დარჩეს. ეს მოეწონა. ვაუ! ყველგან ვჩერდებით, რაღაცას ვხატავთ. ეს ნაწილი არ არის ჩემი საყვარელი, ნამდვილად, ეს მეტეორები და პლანეტები, რაღაცა ნაკლებად მაინტერესებს ხოლმე. მინდა რომ წაგიყვანოთ სადაც ცხოველები, იმიტომ რომ ნუ გარდა იმისა, რომ ნუ ხო ცხოველები ძალიან მაგარია, მე მგონია რომ ეს ჯობია ზოოპარკს, იმიტომ რომ ზოოპარკში დამწყვდეული ცხოველები რო არიან და სულ ელოდები რომ აბა გამოვა ეს საცუდავი ცხოველი შემომხედავს, აქ უკვე ნუ მართალია გატყავებულები არიან, მაგრამ ნუ უკვე 100 წლის წინ ერთხელ გაატყავეს და უკვე არიან და სულ არიან, მაგრამ თვითონ აი როგორც ხელოვნების არ ვიცი, ნიმუშია გაკეთებული დეკორაციები. არანორმალურად ლამაზი. ეხლა გატყავებაზე ვიცი რომ ძალიან ბევრი გაბრაზდება, მაგრამ ნუ რეალურად არიან გატყავებულები რაღაც 40-იან წლებში, როცა ძალიან ყველაფერს ატყავებდნენ მაშინ ხალხი ხმარობდა ყველაფერს და ნუ ერთხელ რო გატყავდა, გატყავდა და გატყავდა, მეტი აღარ ატყავებენ. და დგას ესე. და ძალიან საინტერესო არის, ბევრად ჯობია იმ ზოოპარკში უბედურ ცხოველებს, რომლებიც მთელ ცხოვრებას Wow, Ovi, that's beautiful. Let's go see the whale. I don't want to see I don't want to see animals yet. Okay. I want to first go look at some things in the galaxy. Okay. Well, I think we're done with the galaxy. Like, really? What is this? It's animals. შეხედეთ. There are birds, there's deer. Wait, which one? Yeah. ანუ აი შეხედეთ რა დეტალებია და რა მაგარია. ოვი პატარა რო იყო, აქ მოვდიოდით სულ და ისე ვხაროდა ხოლმე. Why? სხვათა შორის თუ ჯერ ვხდით, ეს ის მუზეუმია, რომელიც ფილმში ღამე მუზეუმში არის. როდესაც ყველაფერი ცოცხლდება შუაღამეს და ხდება ნამდვილი, ანუ ეს ყველა ცხოველი, ქანდაკება, ყველაფერი. საინტერესო ის არის, რომ თქვენ შეგიძლიათ თუ ცხოვრობთ ნიუ-იორკში, გაატაროთ ღამე ამ მუზეუმში. უბრალოდ რიგი არის წლებით. აი რაც კოვიდი მოხდა, იმის მერე ეხლა რო ჩაეწერო, 2 წელიწადში თუ 3 წელიწადში გიწევს რიგი აქ გაჩერების. მოდიხარ. ვაუ! მოდიხარ შენი საძილე ტომარით, ბავშვებით და შეგიძლია რომ ღამე გაატარო მუზეუმში, გაჩვენებთ სადაც ვეშაპი არის, აი ვეშაპის ქვემოთ შეგიძლია დარჩე და მთელი ღამე იბოდიოლო მუზეუმში. ნუ საოცარი გამოცდილება, რომელიც ძალიან მინდა რომ ერთ დღეს გავაკეთოთ მე ოვიმ და შიომ. არავინ არ იფიქროს რომ შიო აქ არ არის, შიო აქ არის, რა თქმა უნდა. რა ოდეს, აქ ხარ? ყველაფერს დაგათვალიერებინებთ. დღეს უბრალოდ ესეთი ზარმაცი დღე გვაქვს, გარეთ რაღაცა მოწყენილობაა, ცოტა წვიმასაც აპირებსავით და სკოლა არ არის. ამიტომ რაღაცით უნდა დააკავო ბავშვები, სხვა გზა არ არის. მეგობრებო, როდესაც ვსაუბრობთ ხელოვნების ნიმუშზე, მინდა ხაზი გაუსვა, რომ აი ეს არ არის ნამდვილი ფოთოლი. იმის და მიუხედავად, რომ გავს აბსოლუტურად ნამდვილ ფოთოლს, არც ერთი არ არის ნამდვილი ფოთოლი, იმიტომ რომ ნუ დალპებოდა ნამდვილი ფოთოლი, რა თქმა უნდა. ეს არის ყველაფერი შექმნილი ხელოვნურად და საოცრებაა, აი ნამდვილი საოცრება, როგორ არის ინტეგრირებული ნახატი და არა მხოლოდ ნახატი. ყველაფერი გავს რეალურს, მიწა, აი სულ ყველაფერი არის რეალური. ამ დროს არის დახატული და და გაკეთებული ხელოვნურად. არანორმალური სილამაზეა ჩემი აზრით. ჩემი მხატვარი შვილი. ხო, მე გავიქცევოდი უფრო დიდებისკენ. ჩვენთვის ეს დიდებია გასაოცარი. მაგრამ ნუ, ოვი აქაურობას მიჩვეულია. ისე აი რას ნიშნავს ახლა ჩემს ბავშვობაში ესეთ ადგილებში რომ მომხვდარიყავი, ალბათ გულიც გამისკდებოდა ბედნიერებისგან და ნუ ეს შეჩვეულია რა, მაგისი ბრალია რომ შეჩვეულია. ეს ის კი არ არის აი რომ გათამამებული ან რაღაც შეჩვეულია ეს არის. აი ჩვენც ხო ვართ შეჩვეულები, მაგალითად, აი ძროხით ხო ვერ გაგვაკვირვებ ბავშვებს ხო სოფელში და ოვიმ შეიძლება ძროხა ცოცხალი რო დაინახოს გაგიჟდეს რომ ვაიმე ძროხა ცოცხალი. ამ დროს რაღაცა სხვა არ უკვირს, ეს ყველაფერი შეჩვევის ამბავია. ხშირად იძახიან ხოლმე, ო ეს ბავშვი გათამამებულია, ეს ბავშვი ის არის. ეგრე არ მგონია რომ სწორი იყოს. ბავშვმა ის იცის რასაც აჩვენებ. <gasps> Wow, Oliver, that's so pretty. გაჩვენებთ ახლა ყველაფერს რო დაამთავრებს ხატვას გავისეირნებთ. მაგრამ ისეთი ეჭვი მაქვს რომ ყველაფერს უნდა გავჩერდეთ და დავხატოთ. ახალი ფაზა გვაქვს, მხატვრები ვართ ეტყობა. ეს ფაზებიც ხო არსებობს. Roblox-ი, 6 7, მერე ისა ესა. ეხა მხატვრები ვართ. შვილი კვლავ ხატავს. მინდა გითხრათ კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რომ აი ეს ფონზე რაც არის, ესეც ხელით დახატულია. ანუ არ იფიქროთ, რომ მარტო რაც წინ არის, ეს არის ხელოვნების ნაშრომი. უკანა ფონებიც არის სულ ხელით დახატული. და ნუ ჩემთვის აი ეს დეკორაციებია გასაოცარი. შეხედეთ, ყველა, აბსოლუტურად ყველას აქვს რაღაცა. I'm right here. I'm not going anywhere. თავის თოვლიც რო ადევს, ანუ ეს როგორი დეტალია, რომ თოვლი ადევს, შეხედეთ. არ ვიცი, ხედავთ თუ არა. თოვლიც ადევს ბეწვზე. Oh, these are musk ox, apparently. What about right there? Right over here. White sheep. Oliver, what's here? Mom. Oh, a possum. Mom. Yeah? Hmm? Thank you. Oliver, you can't lean on those. You can't even tell them to. See a possum? See fox. No. See fox. Where? Oh, I didn't see a fox. Look at this one. Yeah, I saw a possum. ნახეთ, აქ ზამთარია. This is a langhorn. Porcupine and fisher. This is a fisher. This is a porcupine. ნახეთ, აი. Not Pokemon, porcupine. I said porcupine. On top. Oh wait, is that bird upside down? Oh, there's a beaver. It fell probably. Mom, where's porcupine? A raccoon. On top. Ooh, we have those too. Oh. Raccoon. I knew I see raccoon. Beavers. Jo mai tot mers cu copiii odată chestia asta de la Da, აქეთ რა ხდება? I want to go that. Lynx. What? I want to draw this. Okay. Wait, Lynx. Lynxy. Yeah. Zootopia too. Yeah, so that's Lynx, and he's trying to hunt this poor, poor, poor hare. Lynx. Yeah. Crazy guy. Mom. ეს არის grizzly. All right, let's see what's that huge one. Oh, that's Alaskan brown bear. Oof. Oh, look. I see. I see. Wait, I see that fish. ეს უშველებელია, რო იცოდეთ რამ ხელა. წარმოვიდგენ, აი წარმოუდგენლად დიდია. ანუ ჩემზე არის ორჯერ დიდი. ესე არ ჩანს კამერაში. Mom. Yeah? I want to have some goldfish. I don't have any more goldfish. Yes, you do. No, I don't. I have eaten. Oh, you want that one? I see boobs. Okay. Naked boobs. I've been in that place. That's the best part, I think. Yeah, it has a tiger in there. Yeah. ეს არის ჩემი საყვარელი ნაწილი. I saw this one before. Sea creatures! Yeah, let's see. There's a tiger right there. რამ ხელა? Alligator. There's two. Yeah. Oh, look, he has red. Hammerhead shark. Can I paint a hammerhead? Can I make a hammerhead shark? Yeah. I think there are more sharks downstairs. Whale. Whale. Oh. Let's go. You want to paint this one? Okay. ჩვენ ახლა უბრალოდ ვბოდიალობთ, მაგრამ აქ რომ მოხვიდე კარგ მასწავლებელთან ერთად, ისეთი კარგი რაღაცების სწავლა შეგიძლია, აი დაწყებული ბაქტერიები, სხვადასხვა ცხოველები, ისტორია, არა მარტო ცხოველები, აქ ისტორიაც არის ძალიან ბევრი და შეგიძლია ისწავლო ისტორიის შესახებ, იქნება ეს პლანეტები, იქნება ეს კულტურები, მოკლედ ყველაფრის სწავლა შეგიძლია. კარგია როცა გაქვს ეს ხელმისაწვდომად. თუმცა აი მე მოვედი და Five gills. Yeah. That's weird. Well, I guess that's right. მაგრამ აი მე რაღაცები რო არ ვიცი, უნდა წავიკითხო ხოლმე, აი რაღაცებს ვკითხულობ, რომ აი ეს არის ძუძუმწოვარი, ის არის, ეს არის. რაღაცებს ვსწავლობ ნელ-ნელა. I'm here. I'm not going anywhere. მოკლედ, დარჩენაც აი აქ შეგიძლიათ. აი აქ ბევრი კარავი გაიხსნება, ბევრი საძილე ტომარა და ყველა რჩება აქ მთელი ღამე, ნუ ძალიან საოცარი გამოცდილება, რომელსაც აუცილებლად ვიზამთ ჩვენ და თქვენც გაგიზიარებთ, თუ გავაგრძელეთ ეს YouTube არხი და ეჭვი მაქვს, რომ აუცილებლად გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ძალიან მსიამოვნებს თქვენთვის ამ ყველაფრის გაზიარება. რაღაცა ძალიან ჩავერთე. მომწონს ეს ინტერაქტივი, მერე თქვენ კომენტარებს ვკითხულობ ხოლმე. ეგეც მიხარია, რაღაც კარგ რაღაცებს მიწერთ, უკვე ერთი ორი ჰეითერიც გამოჩნდა, რაც ძალიან კარგია. არ ვიცი რა უნდა გეჰეითერებოდეს, გაჩვენებთ ჩვენ ბაძანგალ ცხოვრებას ისე როგორც არის და მაგრამ არიან ხოლმე გამოგზავნილი ჰეითერები, ეგენი ყველაზე საყვარლები არიან. გადახდილი ჰეითერები. რო არ ეზარება ვიღაცას, რომ ფულს იხდის იმაში, რომ ვიღაცა დააჰეითეროს, რა საოცრება. ჩემთვის ეგ არის სასწაული, მაგრამ That was my eel. <gasps> That's beautiful, baby. კარგით, გავაგრძელოთ ჩვენი ექსკურსია მუზეუმში. Oh, look at that shark, Oliver. Do you want to paint? Do you want to draw a whale downstairs? Not. That's way too big. I have to draw it bigger than my book. That would definitely not. I have to draw. Wait. Also a hammerhead shark. Yeah. ჩემთვის ეს ადგილი არის ძალიან სენტიმენტალური, იმიტომ რომ ოვი სულ პატარა რო იყო, სულ დავდიოდით და სადაც შევდივარ, სულ ყველგან ვხედავ, რომ პატარა ბავშვები დარბიან და მგონია, რომ ჩემი ოვიც პატარაა ისე. Don't look. Okay. Mom, what do seals use to What? What do seals use for to sleep so they could get warm? I don't know. As blankets. I don't know what. Seaweed. Seaweed. Let me see. That's right. შენ რა გაცინებს, დე? No. Looks like real rain. შენ რა გაცინებს, დე, ნიტო? Wait. No, you can't go beyond that. No, Oliver, it's a wax. I know. Here, I can't. Look at Shio, he's laughing hysterically. Let's see dolphins. They're like swimming and jumping. Wait, is a dolphin? შეხედეთ როგორ არის ხალხი წამოკოტრიალებული და ყველა უყურებს აი ამ საოცარ არსებას. შიოს ეცინება ბავშვებზე, რომლებიც დარბიან. ოვი რა ნახე? Oh, Oliver. Maybe those little kids' legs. They're probably sitting, don't worry. You used to run like this too. Oliver. Do you want to tell YouTube the... I'm not going to play tag. Tag. A fun fact about a polar bear that is, polar bears have black skin. And they also leave their babies in a den for the whole entire spring break. Really? ისე მართალია რომ იცოდეთ, აი ამ დათვს კანი აქვს შავი. შეგიძლიათ დაგუგლოთ, ეს საინტერესო ფაქტია. და ბეწვი აქვს გამჭვირვალე, უბრალოდ ესე გამოიყურება თეთრად. აი, საინტერესო ფაქტიც გითხარით. Look, divers. მე და ოვიმ გადავწყვიტეთ, რომ აუცილებლად უნდა გაჩვენოთ ასტრონავტების ნაყინი. დარწმუნებული ვარ, რომ ეგეთი რამე არ გინახავთ. Oliver, we're not getting that. და რა გემოს See a couple of things. Okay. მილიონი სისულელეა მაღაზია არის ბევრი სისულელეებით, მაგრამ ძალიან გასართობი არის ასტრონავტების ნაყინი. This is weird. Feels Yeah. weird. It does. Oh my God, it does. What is it? It's a light. It's supposed to be a flashlight. Wait, Oliver. Mom, I never had this. Okay, there's a cookie and cream. Mom, I never had. კარგით. I want this. აი ეს არის ასტრონავტების ნაყინი. M&M's-იც აქვთ ასტრონავტების, მაგრამ ეგ არ ვიცი როგორ უნდა იყოს, მაგრამ ნუ ნაყინი არის ძალიან საინტერესო. ეს არის ორცხობილან ნეაპოლიტანური სენდვიჩი, ვანილი. კიდე რა არის? ხო, მე მგონი მარტო ეს არის არჩევანში. ეხლა ვიყიდით და თქვენთან ერთად დავაგემოვნებთ. დარწმუნებული ვარ, რომ არ გაგისინჯავთ ასტრონავტების ნაყინი. ჩვენ ამ შემოსასვლელიდან არ შემოვედით, მაგრამ აი ეს არის ის შემოსასვლელი, რომელსაც ცნობთ ხოლმე. ოვის ერთი სული აქვს, რომ ეს ნაყინი გაგასინჯოთ. Wednesday. კარგი, ოვი, წამო სადმე დავსხდეთ, ეხლა აქაც როგორც ხედავთ, აი ესეთი ამბავია. <gasps> Gorilla! They're not my favorite anymore. No? They're probably my third or second. Look, this is our family, Oliver. Yeah, this is Daddy. This is Mommy. This is Shio, this is you. Wait, I'm not that age. That's me, that's me. Oh, that's you? That's Mom. That's you. Oh, Look at that's your me. boobs. Oh, okay, I see boobs. That's me. Yeah. That's Shio, that's Daddy, and that's you. Okay. Okay. I'm the second biggest. Okay, sounds good. კარგით, გავსინჯოთ ნაყინი. ეს არის ნაყინი, რომელსაც მიირთმევენ ასტრონავტები, როცა მიდიან მისიაზე. I taste it first. ხო, ეხლა მთავარი არავინ არ გვეჩხუბოს, რომ აქ ვჭამთ, მაგრამ არ დავანაგვიანებთ. აი ესე I'm just going to show how it looks. You're not going to eat it? I'm going to try one bit. Just this one. Just this much. ხალხმა საოცრება, იმიტომ რომ არის გამშრალი. There's two. There's two. Yeah. I'm going to eat both of them. Oh, broke. აი ესე გამოიყურება. Try like a little bite. Can I have a All right, tell me you try this and tell me how it tastes. Are you ready? Come here so they can see you. ანუ აი ესეთი ნატეხია. It's ice cream. ძალიან საოცრება, იმიტომ რომ ნაყინად გადაიქცა. No, I just bite this one. ხრაშუნა ნაყინია, რომელიც პირში დნება და იქცევა ნაყინად. Hold this. Hold this. აი ესე გამოვყევ. I'm going to have one more. No, you said I changed my mind. I want to try chocolate too. You need to like make it sure it melts in your mouth. Don't chew it. Melt it. You feel it? Okay, last one, last one. It's so good. You said one. I changed my mind. You broke our deal. I did. ძალიან კაი რამეა. ასტრონავტ. აუ, შენთვის არ შეიძლება დედიტო. Here. What? You look way too much. ძალიან კაია. კიდე იყიდება ხოლმე ასტრონავტების სხვადასხვა რაღაც საჭმელები, მაგრამ ნაყინი მგონია რომ ძალიან უცნაური რამეა და საინტერესო გასასინჯია, იმიტომ რომ არის ხრაშუნა გამომშრალი, აბსოლუტურად გამომშრალი და პირში რო იდებ, მერე დნება და ნაყინად იქცევა. აი ეგეთი საინტერესო რამე გავსინჯეთ, თუ მოხვდებით აქ მუზეუმში, აუცილებლად გასინჯეთ ასტრონავტების ნაყინი. კარგი სუვენირიც არის სხვათა შორის ამერიკიდან წამოსაღებად, იმიტომ რომ აქ იყიდება მხოლოდ, მეტი არ ვიცი სად იყიდება. How is it? Good? Okay, what do you like the most in this museum? The sea creatures. Sea creatures, me too. And tiger. This is pretty cool hall too. And lions. Where are the lions? Did we see them? Yeah? The tiny ones. Oh yeah, what about the big ones? მოკლედ ესეთი პატარა გამოშვება გამოგვივიდა დღეს, მაგრამ რაღაცები დაგათვალიერებინეთ, ასტრონავტების ნაყინიც გავსინჯეთ და ეხლა წავალ ბავშვებს მივხედავ, კოცნით გეხვევით თქვენი ნუკი კოშკელიშვილი.